თბილისის საერთაშორისო აეროპორტში მგზავრთა მომსახურების მოსაკრებელი იზრდება. ცვლილება 1 მარტიდან ამოქმედება და მომსახურების საკომისიო $22-დან $24-მდე მოიმატებს. აირზენას ყოფილი ხელმძღვანელი აცხადებს, რომ ტავ ჯორჯიას მხრიდან მომსახურების ფასის მატება არასწორია. მისი თქმით, თურქული კომპანია ავიაბაზარს მაღალ ფასებსა და დაბალი ხარისხის მომსახურებას სთავაზობს. ეს დაუბეგრავი შემოსავალი კონკრეტულად ტავურბანით, ანუ თურქული თურქული კომპანიის რომელიც ოპერირებს ჩვენს აეროპორტებში თბილისში და ბათუმში, და მხოლოდ აი ამ ფიქსირებული შემოსავლის სახით მაგ დაახლოებით $50-60 მილიონი გააქვს ჩვენი ქვეყნიდან ყოველწლიურად. ეს ძლდება უკვე 10 წელიწადია. ეს მხოლოდ ეს ფიქსირებული თანხა. როგორც ვთქვი ჩვენ, $23 არ არის საკმარისი იმისთვის, რომ საკმაოდ ესეთი დაბალი დონის მომსახურება, რომელიც ჩვენ ფილიპის და ბათუმის აეროპორტებშია, გასწიოს ტავუბანთან. როგორც ავიაკომპანია Air Georgia-ს კონსულტანტი აცხადებს, შვილება ავიაბილეთების ფასს გაზრდის და დადებითად მხოლოდ თურქული ტავ ჯორჯიას შემოსავლებზე აისახება. ბაზრის ფასების მატება აისახება თმა უნდა ბაზარზეც. ანუ არ არის ისეთი ფასები დღეს საქართველოს ავიაბაზარზე, რომ იყოს რაღაცნაირად ის რეზერვები შენახული ავიაკომპანიების მხრიდან. გამოიწევს რა თქმა უნდა ზარალიან რეისებს, ანუ და იძულებულები იქნებიან, რომ ფასი გაზარდო ასახონის ფასში. იმდენად შეიძლება არ ჟღერდეს ეს $2 დიწყობათ, მაგრამ მერწმუნეთ ავიაკომპანიები დღეს მუშაობენ 5%, 3% რენტაბელური ზღვარით. რა თქმა უნდა, ეს ეხება ყველა ავიაკომპანიას. აქ უბრალოდ საუბარი ხდება, ვის უფრო დიდი რესურსი აქვს ფინანსური, შეიძლება დიდმა ავიაკომპანიებმა ეს მარტიდან არა და ცოტა შემდეგ გააძვირონ, პატარა კომპანიები უცებ ავტომატურად ასახავენ თავის წარებში. გასულ წელს თბილისის საერთაშორისო აეროპორტი დაახლოებით 2 მილიონ მგზავრს მოემსახურა $22-იანი საკომისიოს პირობებში. ტავ ჯორჯიას შემოსავალმა $44 მილიონი შეადგინა. ტავ ჯორჯიასთან ხელშეკრულება 2027 წლამდეა გაფორმებული. დოკუმენტის თანახმად თურქული კომპანიის მიერ მომსახურების საკომისიოს შემდეგი ზრდა 2023 წელსაა დაგეგმილი.